გავაგრძელოთ ახლა ამასობაში დღეიდან ყოველ 4 შაბათს ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტო და იმედის დილა წარმოგიდგენთ ერთობლივ რუბრიკას, რომელშიც თქვენ მოგაწვით ინფორმაციას თუ რა სახის სამედიცინო მომსახურების სარგებლობა შეგიძლიათ უფასოდ ან თანაგადახდის წესით და რა საკეთებს სახელმწიფო იმისთვის, რომ ქვეყანაში საზოგადოების ჯანმრთელობა უკეთ იყოს დაცული. დღეს 24 მარტს ტუბერკულოზთან ბრძოლის საერთაშორისო დღე აღინიშნება და ამიტომ პირველ ეთერს ამ დაავადების მკურნალობის დაფინანსების პროგრამას დავუთმობთ. ამ ყველაფერზე კი დეტალურად სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, რომლებიც გახლავთ: თამარ მელიქიძე, ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტოს დირექტორი, და მაგდანა სკდაშვილი, ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტოს ჯანმრთელობის დაცვის პროგრამების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე. მოგესალმებით. და მოკლედ დავიწყოთ ამ ესე დიდი საჭირო თემით, რომელსაც უკვე როგორც ვიცი წლებია ასე ვთქვათ კურირებს სახელმწიფო და რა პროგრამა რას მოიცავს პირველ რიგში, რომ ვთქვათ, და როგორია დინამიკა, რაც თავარია, ნაკლებად ავადდებიან თუ არა ტუბერკულოზით ახლა და მოკლედ ყველაფერი რომ გამიმართოთ უფრო დეტალურად. დიახ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მინდა დავიწყო პატარა მიმოხილვით ის, რომ ტუბერკულოზი გახლავთ ინფექციური დაავადება, ის სწრაფად გავრცელებადი ინფექციაა და ჯანმოს მონაცემებით წელიწადში დაახლოებით 8-9 მილიონი ადამიანი ავადდება, საშუალოდ დღეში 30,000-მდე პაციენტი, ანუ ციფრები უკვე მეტყველებს იმას, რომ საკმაოდ გლობალური პრობლემაა და არა მარტო საქართველოსთვის, დღემდე დიახ. აქედან გამომდინარე, საქართველოში სწორედ უკვე წლებია არსებობს პროგრამა, რომელსაც აი ამ მიზნობრივი ჯგუფისთვის არსებობს სახელმწიფო და სახელმწიფო პროგრამა, ტუბერკულოზის მართვის სახელმწიფო პროგრამა, რომელიც მთლიანად ბიუჯეტური დაფინანსებისა, და მინდა აღნიშნო, რომ არის მრავალ კომპონენტიანი და მთლიანად ფარავს ტუბერკულოზთან დაკავშირებულ ყველა პროცესს დაწყებიდან ბოლომდე. თუმცა ეს ყველა კომპონენტი ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტოს მხრიდან არ იმართება, ეს გაყოფილია პროგრამა და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ მხოლოდ იმ ნაწილზე, რომელიც ჩვენი მხრიდან ადმინისტრირდება და მცირედ აი ამ სტატისტიკური მონაცემის შესახებ მინდა მოგახსენოთ, რომ სულ 2020 წელში ამბულატორიული მომსახურება ჩაუტარდა დაახლოებით 20,000-ზე მეტ ბენეფიციარს, სტაციონარი ორნაწილად, ანუ თერაპიული პროფილი 1500-მდე და ქირურგიული პროფილის მომსახურება დაახლოებით 160-მდე ბენეფიციარს. ერთი კითხვა მაქვს, ანუ დინამიკაში როგორ იყო? აი ბოლო წლების განმავლობაში უფრო მეტი პაციენტი, უფრო კონკრეტულად რომ გვიხსენებთ. მოგახსენებთ, ანუ მიმდინარე პროცესი, მიმდინარე ეტაპზე ჩართული პაციენტები, აქტიურ მკურნალობაზე ჩართული პაციენტების რაოდენობა არის დაახლოებით 2400. აი შარშანამდე იყო. დინამიურად 2019-ში იყო 4000-ზე მეტი, 2020-ში უკვე 3600-მდე, ანუ დინამიურად კლებულობს, რაც უკვე პროგრამის დადებითი მაჩვენებელია. ქენებელი გახლავთ. მოდით ახლა ცოტა რომ კიდე უფრო განვმარტოთ ეს თემა. ხო, აი როდიდან ერთვება ადამიანი? ანუ ჯერ მოდი სიმპტომატიკიდან დავიწყოთ. ხო, რა სიმპტომური გამოვლინება აქვს? შემდეგ როდის რა ანალიზებს იკეთებთ? როდიდან ბავშვოთ ერთვება ეს ადამიანი შემდეგ ამ პროგრამაში? ეს რომ თქვათ, აი ესე საყოლბურო. ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. როგორც აღნიშნეთ, ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტო ახორციელებს ტუბერკულოზის სახელმწიფო პროგრამის ამბულატორიულ და სტაციონარულ კომპონენტებს. ამბულატორიული კომპონენტის ფარგლებში პაციენტის ჩართვა არის მეტად მარტივი პროცედურა. აი სანამ ჩართვამდე მივალთ ბოდიში, რომ გაწყვეტნებთ, აი როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი, რომ უკვე საყურადღებოა სიტყვაზე ის ხველა, რომელიც მას აქვს? კი ბატონო, არის სიმპტომო კომპლექსი, კი, სხვადასხვა რაღაცას ვაბრალებთ განსაკუთრებით კოვიდის დროს. კი, მოგახსენებთ, ცოტა უფრო დეტალურად, არის სიმპტომო კომპლექსი, რომელზეც პაციენტმა უნდა გაამახვილოს ყურადღება. მაგალითად, ეს არის გახანგრძლივებული ხველა, ხველა არ არის ერთჯერადი. ხოლა უნდა გაგრძელდეს დაახლოებით 2-3 კვირა. თუ საუბრობთ მშრალ ხველაზე, პროდუქტიული ხველა შესაძლოა 1 კვირაც თუ გრძელდება, უკვე პაციენტს შეუძლია სველი ხველა. დიახ,
სისხლიანი ხელა ეს უკვე ისეთი სიმპტომია, როცა პაციენტი დაუყოვნებლივ მივა ექიმთან. არა მარტო ხელა, აქ შესაძლოა იყოს კიდე გახანგრძლივებული ტემპერატურა, არამაღალი, მაგრამ სუფებრილიტეტი. შესაძლოა იყოს ღამის ოფლიანობა, რომელიც შემაწუხებელი იქნება პაციენტისთვის, უმადობა, წონაში მკვეთრი კლება. ეს ის სიმპტომებია, როცა პაციენტი უკვე მიდის ექიმთან. გადამდებიანობა უკვე არის ამ დროს? შესაძლოა იყოს გადამდები, აქ მნიშვნელობა აქვს, ეს არის ფილტვის ფორმა თუ ფილტვ გარეთა ფორმა. თუ ფილტვის ფორმა, ამ შემთხვევაში ტუბერკულოზი დიდი ალბათობით კონტაქტში ახლო მყოფ პირებთან არის გადამდები. ფილტვის გარეთა ფორმა რას ნიშნავს? ფილტვის გარეთა ფორმა ნიშნავს ნებისმიერ ორგანოში ან ორგანოთა სისტემაში. შესაძლოა იყოს ძვალსახსროვანი სისტემის ტუბერკულოზი, ლიმფური სისტემის ტუბერკულოზი, აბდომინალური სისტემის ტუბერკულოზი და ასე შემდეგ. პროცედურაზე ვიტყვი მოკლედ, პაციენტი მიდის თავის ოჯახის ექიმთან, ქალაქად მცხოვრების, სოფლად მცხოვრების, სოფლის ექიმთან და უკვე ექიმს, როგორც კი ეჭვი შეეპარება სავარაუდო ტუბერკულოზზე, ის ამას სამართებს მას სპეციალიზირებულ დაწესებულებაში. და პირბადის გამოყენება უწევს ახლა პანდემია გასაგებია, მაგრამ სხვა დროს უწევს? სხვა დროს, რა თქმა უნდა, თუ ფილტვის ფორმა უწევს პირბადის გამოყენება, თუ დაისმება დიაგნოზი. სპეციალიზირებული ამბულატორია, ეს მინდა აღნიშნო ხაზგასმით, რომ ჯანმრთელობის ეროვნულ სააგენტოს დაკონტრაქტებული ყავს 69 დაწესებულება, ანუ სრულად მოცულია მთელი საქართველო. ნებისმიერ მუნიციპალიტეტში შესაძლებელია ამ სერვისის მიღება. ირი მიდის უკვე სპეციალისტები. ეს ყველაფერი უფასო არის თავად? ეს ყველაფერი არის აბსოლუტურად უფასო. კვლევები ჩატარდება სავარაუდო შემთხვევაზე ჯერ, თუ დადასტურდა, ეს არის მთელი სიმპტომო კომპლექსი კვლევების, მათ შორის ნახვის ანალიზი. დიაგნოსტირებაც უფასოა? რა თქმა უნდა, დიაგნოსტირებაც უფასოა და თუ ამ პირს დაუდგინდება, დაუდასტურდება დიაგნოზი, მისი კონტაქტების კვლევა მიდის. უკვე ეს უფასოა, მისი კონტაქტების კვლევა. ესეც უფასოა და მის კონტაქტებსაც უფასოდ გამოიკვლევენ. როგორც ვიცი, ზოგადად თუ პროგრამის გარეშე აი ამ ყველაფრის განხორციელება ძალიან სოლიდურ თანხას უკავშირდება, ხო? ძალიან სოლიდურ. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, აი ამ ჩვენი ორი კომპონენტის, რომელსაც ჩვენი სააგენტო ახორციელებს, წლევანდელი წლის ბიუჯეტი არის 12 მილიონი. ამაში არ შედის ტუბერკულოზის სამკურნალო სპეციფიური მედიკამენტების ღირებულება, რომელიც კიდე ამას ცალკე დაფინანსება. ამას ცალკე სხვა დაფინანსება. ეს სხვადასხვა სიმძიმიდან არის, ხო ბოდიში, ხო? სხვადასხვა სიმძიმიდან გამომდინარე არის ეს მედიკამენტები. რა თქმა უნდა, არის პირველი რიგის მედიკამენტები, რომელიც ინიშნება ეგრეთ წოდებულ სენსიტიური ტიპის ტუბერკულოზის დროს და არის მეორე რიგის მედიკამენტები, რომელიც რეზისტენტული და მულტირეზისტენტული ტუბერკულოზის. ეს იმას ნიშნავს, რომ პირმა ერთხელ იმკურნალა, ან არ მიიყვანა ბოლომდე მკურნალობა, ან ვერ განიკურნა და განმეორებით უწევს. რეალურად ამ პროგრამამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უამრავი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა ამ ხელმისაწვდომობის კომპონენტის ჩართვით. თუმცა თავიდან მაინც იყო რაღაცა უნდობლობის მომენტი, აი მე ბევრის გამსმენია, რომ ეგ არაფერს არ გვიშველის და რაღაც სხვა არის. აი დღეს პაციენტების დამოკიდებულება როგორია? მოგახსენებთ, პაციენტების დამოკიდებულება მინდა გითხრათ, რომ დღეს ნამკვეთრად არის შეცვლილი, თუნდაც იმის გათვალისწინებით, რომ მაქსიმალურად ვცდილობთ პაციენტებამდე აი ამ დეტალური ინფორმაციის მიწოდებას. ხელმისაწვდომი გახდა სწორედ იმიტომაც, რომ სახელმწიფო ყველა ეტაპს ფარავს და ფაქტიურად უფასოა პაციენტისთვის ეს მომსახურება. ეტაპობრივად მომსახურების მოცულობა იზრდება და ბოლო პერიოდში უკვე დაემატა ამბულატორიულად ბინაზე ვიზიტი ქიმის, ასევე ექთნის და ლაბორანტის და როგორც ქალბატონმა მაგდა მოგახსენათ, ბიუჯეტი არც თუ მწირია ჩვენი მხრიდან, 12 მილიონი, თუმცა პრიორიტეტებიდან გამომდინარე გადახედვადია და შესაძლებელია ამ მიმართულებით ზრდა კიდევ განხორციელდეს და ის რომ იყო პერიოდი, როცა პაციენტები ფიქრობდნენ, რომ ეს იყო მათთვის სასიკვდილო განაჩენი, რა თქმა უნდა, ეს უკვე ასე აღარ არის, მიუხედავად იმისა, რომ სწრაფად ვრცელდება, ხანგრძლივი და მძიმე მიმდინარეობა ახასიათებს, აბსოლუტურად განკურნებადია და დღეს უკვე ტუბერკულოზი ითვლება ერთ-ერთ განკურნებად. ჩვეულებრივ ამბად, ხო, შეიძლება ესე ვთქვა. ცოტა ხანგრძლივი მკურნალობა საჭიროებს. კი ბატონო, და ბოლოსკენ უკვე თვითონ შევახსენოთ საინფორმაციო საიტი, სადაც უნდა მოიძიონ ინფორმაცია და ამით დავასრულოთ. საინფორმაციო
ჩვენ მას სააგენტომ, რომელმაც სულ რამოდენიმე თვეა დაიწყო ფუნქციონირება, აქვს საკუთარი ვებგვერდი, რომელიც ახ ეკრანზე ხედავთ. ამ საიტზე შეგიძლიათ ნებისმიერ დროს შეგზანდეთ და ყველა ახალი ინფორმაცია არა მარტო ტუბერკულოზთან დაკავშირებით, არამედ სახელმწიფოში ჯანდაცვის სექტორში მიმდინარე სახელმწიფო პროგრამებთან და საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამასთან დაკავშირებული ყველა ინფორმაცია დეტალურად მოიძიოთ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენს და რა თქმა უნდა ტელემაყურებლებსაც და მანამ სანამ გამოვაცხადებდეთ ამედის პროგნოზს, ჩვენს გვაქვს დრო რომ